5 აპრილს სასტუმრო ბილტმორში ჩვენი კომპანიის პირველი პრეზენტაციაა ქართულ ენაზე. რას მიიღებთ ამ ღონისძიებაზე აღმოჩენით? პირველ რიგში გაეცნობით თქვენთვის ახალ კომპანიას, თუმცა ის ბაზარზე 25 წელია, საქართველოში კი 12. მისი მთავარი ნიშა წყალია. ანუ პრეზენტატორი დეტალურად გაგაცნობთ, რას ნიშნავს ცოცხალი წყალი და მისი მიღებით რამდენი სასიკეთო ცვლილება მოხდება თქვენ ორგანიზმში. მეორე მთავარი, ოღონდ საინფორმაციო პროდუქტი ჯანმრთელობის კონცეფციაა. ანუ ჯანმრთელობისადმი კონცეპტუალური მიდგომა. ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, რა ვაკეთოთ სულ ჯანსაღად რო ვიყოთ ჩვენ და ჩვენი ახლობლები. ეს სიტყვები ლიტონი რო არ აღმოჩნდეს, კომპანიის წევრები გაგვიზიარებენ თავის უნიკალურ შედეგებს ამ პროდუქციის მიღებით. მეორე ნაწილში უკვე ვისაუბრებთ შესაძლებლობებზე. ანუ აქ არა მარტო ფიზიკური, ასევე ფინანსური გაჯანსაღებაცაა შესაძლებელი. და ბოლოს, ყველაზე ტკბილი ლუკმა. ბილეთების მფლობელთათვის მოხდება ჩვენი პროდუქციის გათამაშება. ყველას გისურვებთ მოგებას. პირობას გაძლევთ. ამ შეხვედრაზე თქვენ დიდ სიამოვნებას მიიღებთ. გამოხვალთ სულ სხვა ადამიანი, რომელსაც ზუსტად ეცოდინება რა აკეთოს ფიზიკური და ფინანსური სიჯანსაღისათვის. მაშაშე გელით 5 აპრილს 12 საათზე სასტუმრო ბილტმორში..